მოგესალმებით ანუ დათო მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. Პირველ რიგში თქვენ როგორ გაიგეთ აი ამ ჩანიშნა ამ სასამართლო პროცესების და შემდგომ გადავადება გაურკვეველი ვადით რა არის ეს თქვენთვის რა სიგნალია? Მოგესალმებით სოფო, მივესალმებით ელემაყურებელს. ბუნებრივია გავიგეთ ისე როგორც არის და თავი არავინ არ უნდა მოვითხოვოთ. Ამით ხელისუფლება ცდილობდა ზეწოლა მოეხდინა ოპოზიციაზე იმისთვის რომ მათ შეინარჩუნონ სკამი, ეს ადამიანები და უფრო კონკრეტულად არა ადამიანები, ეს ერთი ადამიანი, რომელიც წარმართავს თელშტოს და განსაზღვრავს აბსოლუტურად ყველაფერს, გადაწყვეტილი აქვს რუსული მეთოდებით იბრძოლოს საკუთარი სკამის და ძალაუფლების შესანარჩუნებლად და არის იყენებს აბსოლუტურად ყველას, აი განადგურა ყველა ინსტიტუცია, აი როგორ ფიქრობთ თქვენ, ის მოსამართლე, რომელმაც გუშინ ჩაუნიშნა 80 სხვადასხვა მოსამართლემ, ხო, ჩაუნიშნა პროცესები პოლიტიკურ ლიდერებსა და ტელევიზიის დირექტორს. ბედნიერია დღეს იმით, რომ გუშინდელი ჩაუნიშნული სასამართლო დაურეკეს, მე სხვა აზრზე გაიღვიძა, ან სხვა აზრზე გააღვიძეს ეს ადამიანი და დღეს გადაადებიეს. აი როგორ ფიქრობთ დღეს ის პოლიციელები, ხა ვინც თავიანთი შვილების და ძმების და მეგობრების ხელა ბავშვებს ახალგაზრდებს უპირისპირდებიან იმის გამო, რომ მათ უნდა შეტანა ხის დასაფენის, რომ ღამე არ გაცივდნენ. ბედნიერები არიან ეს ადამიანები, თქვენ გონიათ? მე მგონია, რომ არ არიან ბედნიერები აბსოლუტურად. მათაც ჩვეულებრივად, როგორც ჩვენ, აი მე თქვენ და ყველას, ვინც ახლა ამ გადაცემას უყურებს, აქ ღირსება და ამ ღირსებაზეც ხელს აღებინებს ერთი ადამიანი და დროა უკვე მე მგონი რომ ყველამ გავახილოთ თვალები, არ აქვს მნიშვნელობა ეს მოსამართლეა. დავით, იუსტიციის საბჭოს მიერ იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება, ასე გავიგეთ დღეს, ანუ თქვენ ცალსახად გონიათ რომ იუსტიციის საბჭოს ჯერ ჩანიშნის, შემდგომ კი ამ სასამართლო პროცესების გადადების დავალება მიეცა პოლიტიკური ხელისუფლებისგან? არ მგონია, დარწმუნებული ვარ და ზუსტად ვიცი რომ ყველა ეს პროცესი როგორც ჩანიშნა ასევე გადადება არავითარი საბჭო და არავითარი ინსტიტუცია აღარ არსებობს. არის მხოლოდ ერთი ადამიანის სიტყვიერი ბრძანების შედეგად ხდება ეს. ამაში ხო ყველა დარწმუნდა ამ ქვეყანაში და ნუ მოვიტყუებთ თავს და ნუ გგონია რომ რაიმე ინსტიტუცია გვაქვს. არაფერი ინსტიტუცია ჩვენ აღარა გვაქვს. ნდობა აბსოლუტურად დაკარგულია ყველას და დღეს ყოველდღიურად ხედავთ როგორ დევალვირდება ის ნდობა რომელიც ჰქონდა ქართულ პოლიციას. სასამართლოზე აღარ საუბრობ, სასამართლოს ნდობა არის კრიტიკული ზღვარს ქვემოთ. აღარავინ აღარ ენდობა მათ და აღარავის აღარ გონია დამოუკიდებელი ინსტიტუცია, მაგრამ პოლიციას ასე თუ ისე ჰქონდა მაღალი საზოგადოებრივი სანდობა, მაგრამ მას მერე რასაც ყოველდღიურად ხედავთ, იქნება ეს შეშასთან ბრძოლა. აი ახლაც ხედავთ დავით მაყურებელსაც ვეტყვი, უბრალოდ რას ხედავთ ჩვენ ამ წუთას ხედავთ პარალელურად რა ხდება პარლამენტს უკან? შუმებით ესმის ალბათ მაყურებელს, ხომ? ხმაც ესმის როგორც ჩანს. კი ბატონო, მე არ მესმის აქ სამწუხაროდ, მაგრამ აი ახლაც აქ შეტაკე ერთგვარ შედაპირისპირებას ადგილი. ყველაფერი ეს კი მოყვა იმას, რომ ხის საყდენები შეტანას ცდილობდნენ ადამიანები იქ. უკიდურესად მშვიდობიანი აქცია ადამიანებისთვის. როგორც პარლამენტთან, ასევე ბათუმში და რას ხედავთ, აი პოლიციელები შვილის ტოლა ხალს ეძიძგილოვებიან და არაძლევენ საშუალებას, რომ დილით ბუშტები გაეშვათ, აი ბუშტები ამაზე მშვიდობიანი ფორმა აქციის ხარ და აი ხა საღამოთი უკვე მესამე დღეა თუ მეოთხე დღეა ახალგაზრდა აქტივისტები ათენებენ ღამეს პარლამენტთან, არ შეატანინეს ნივთი, რომელი ნივთიცაც ხო ეს ადამიანები ღამე როგორც მინიმუმ არ გაიყინებოდნენ და ეს ხალხი და ეს ხელისუფლება აცხადებს რომ ადამიანი არის მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი და აი რა დღეში ჩააგდეს, მე არა ვარ ეხა გულწრფელად დარწმუნებული იმაში რომ ის პოლიციელები ვინც ეხა დავალებას ასრულებენ და ეს დავალება კიდევ ერთხელ მეორ ბიზნესმენებს არიან ბედნიერები, იმიტომ რომ ამას ხო ყველაფერს მათი შვილები, მათი მეუღლეები, მათი დედები უყურებენ ტელევიზორში და საღამოს სახლში რომ დაბრუნდებიან ეს პოლიციელები თუნდაც და თვითონაც ხო ისა მდგომარეობაში თავისი მშობლები, თავის შვილები რას ეუბნებიან რომ სწორად მოიქეცი დღეს რომ ბუშტები დაუღედგენ ბავშვებს, ბავშვებს არ შეატანინე ის დღეს ხო? აი ჩვენ ხო ყველა უთანაგრძნობდით, ჩვენ ხო ყველა გვიხაროდა რომ წესიერი პოლიცია ყავდა და ნდობაც ჰქონდა ამ ინსტიტუციას. აი დღეს რა უქნა ყველაფერს აბსოლუტურად? აი ეს აი რასაც დღეს ხედავთ ტელეგრაფში, ეს ხელშეუწყობს ჩვენი ქვეყნის განვითარებას ან რაიმე ნდობას რომელიმე სახელმწიფო ინსტიტუციის მიმართ? მე მგონი არა, აი ესე დღეში ვარ სამწუხაროდ და ჩავაგდო ერთმა ადამიანმა შეგნებულად. კი ბატონო, იცით რა კითხვა მაქვს თქვენთან? აი ამ ფონზე როცა აქციები არ წყდება და ეს მანიშნებელია იმის, რომ პრინციპში უკმაყოფილება არსად არ წავა ამ შემთხვევაში, მაინტერესებს ოპოზიციის გეგმები მესამე რაუნდის წინ, ელით თუ არა ხელისუფლებისგან რაიმე ტიპის კომპრომისი? ძალიან რთულია ხელისუფლების ბუნებიდან გამომდინარე რაიმე მათ კეთილგონიერებას იმედზე იყო, თუმცა ამ პროცესს ყავს ფასილიტატორები, ადამიანები, ჩვენი ქვეყნის მეგობრები, რომლებსაც სურთ რომ ეს ქვეყანა განვითარდეს ისე როგორც
ყველა ჩვენ გვინდა, ყველა საქართველოს მოქალაქეს უნდა და დავრჩეთ იმ ღირებულებაში და კონდეს ის ინსტიტუტი, რომელსაც დობა ექნება და ჩვენ კარგად გვესმის პარლამენტის მნიშვნელობაც, კარგად გვესმის ცენტრალური საარჩევნო კომისიის მნიშვნელობაც, სასამართლოსიც, აღმასრულებელი ხელისუფლების, ეს ყველაფერი ჩვენ კარგად გვესმის და გვინდა რომ ჩვენ ქვეყანაში ეს ყველა სტრუქტურა ფუნქციონირებდეს ისე როგორც უნდა ფუნქციონირებდეს. Ჩვენ ძალიან კარგად ვაცნობიერებთ და ძალიან კარგად გვესმის რომ ჩვენი ხელისუფლების დროსაც გარკვეული რგოლები ხელისუფლების ვერ ასრულებდნენ იმ დონეზე იმ ფუნქციას რა ფუნქციას უნდა შეესრულებიათ. Და ჩვენ ხო 2012 წელს ვინ საწინააღმდეგო არჩევანი გააკეთა მათი მოტივაცია ხო ის იყო რომ ეს სტრუქტურები გაუმჯობესებულიყო. Აი მათ მინდა უთხრა არის უკეთესობა, არის პროგრესი ამ მიმართულებით. Არა, ჩვენ ყველა წუხვართ ერთ რამეზე რომ გავიდა 8 წელი, დავკარგეთ 8 წელი და არც ერთ ინსტიტუცია არ შეცვლა პროგრესისკენ. ჩვენი ყოველდღიური ყოფა და ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება, ხო? გაუარესდა და უარესდება დღითი დღე. Სწორედ აი ეს პროცესი მოლაპარაკებისაც იყო იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვაცნობიერებთ იმას რომ დღეს ქვეყანა სოციალურ ეკონომიკურ კრიზისშია შეშული. დღეს ქვეყანა პანდემიას ვერ უმკლავდება და ადამიანები იღუპებიან იმიტომ რომ საავადმყოფოებში ადგილი არ არის და რომ სამედიცინო პერსონალი ისევე როგორც პაციენტები ამ ხელისუფლებამ გაწირა. ჩვენ კარგად ვაცნობიერებთ რომ პოლიტიკური კრიზისიდან ღრმა ჭიხიდან აუცილებელია გამოსვლა, მაგრამ აი ხელისუფლება რასაკეთებს ამისთვის? კარგად დაფიქრდით. დაფიქრდით რასაკეთებს ხელისუფლება იმისათვის რომ ამ პოლიტიკურ ჭიხიდან გამოვიყვანოს მდგომარეობა. Აი არაფერს. Აი ამ მესამე რაუნდზე თქვენ ელით რომ რაიმე ტიპის კომპრომისი არაფერი არ მეჭირა. გულწრფელად ვისურვებდი კიდევ იქიდან გამომდინარე რომ ჩვენი ქვეყნის ინტერესებშია ეს რომ პოლიტიკური ჩიხი და პოლიტიკური დაპირისპირება არ გამწოდდეს, არამედ განიმუხტოს. გულწრფელად ვისურვებდი რომ აქეთკენ აბიჯები გადადგმულიყო. იმედი მაქვს, ნაკლებათა მაქვს იმედი ხელისუფლების კეთილგონიერების, თუმცა გულწრფელად მართლა მინდა ყველას უნდა დღეს იმ მოქალაქეებს აი დარწმუნებულიო ვინც ბათუმშია და ძალიან დიდი მადლობა აქედან მათ, ვინც საქართველოს პარლამენტთან. Როგორ ფიქრობთ, დღეს მათ ძალიან უნდათ რომ იქიდან დააპროტესტებენ? Უბრალოდ მათ ჩვენ ისინი ჩვენ ქვეყნის პატრიოტები არიან და რაც ვერ ეგუებიან იმ უსამართლობას, რაც ქვეყანაში ხდება. Ამიტომ ვისურვებდი რომ ძალიან მალე დასრულებულიყოს ეს პროცესი და მაგრამ ხელისუფლების კეთილგონიერების იმედი ნაკლებადაა მათ. Მოდით მოვუსმინოთ აქტივის რომელიც ახლა აკეთებს განმარტებებს, რა ხდება? მიზეზი მათ ვერ ახსნეს რატო ერევიან ჩვენს კონსტიტუციურ უფლებაში. Მადლობა. ახლა შევეცდები იმ სამართლობა. Რა გითხრა, რა იყო მიზეზი ამ ყველაფრის დაპირისპირების, რა არის რომ გითხრა? Ხო, დაპირისპირება სამწუხაროდ სუვითარებაში უწევს გუგას მუშაობა, თუმცა ჩვენ მაინც გავიგებთ ამ ყველას. გეუბნებიან რომ პადონი რაც შეიცავს ხეს შეშის შეტანა არ შეიძლება, გავიგეთ. ვერ გეუბნებიან რატომ არ შეიძლება, მაგრამ ანუ ადამიანი კიდევ ერთხელ განახებთ ყველას, აი ეს არის ადამიანი პოლიციის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი, თუ არ ხდები კრიმპოლის თანამშრომელი, შევდიოდი კაროში წყლის დასალევად, აქციის დროს გავხდი შეუძლო და მინდოდა წყალი დამელია, რომელმაც ყოველგვარი ამ ნივთების გარეშე ვიდექი და გამომაგდო. აი მას მოყვა შემდგომ აი ეს ჩოჩკოლი, რაც ხელოვნურად შე კარავშიც აღარ მიშვებენ ყველ აი ყოველგვარი ამ ნივთების გარეშე. ორი კაცია და მინდა რომ წყალი დაუნდა. მიზეს რას გეუბნებიან? არა. მიზეს გეუბნებიან თქვენივე უსაფრთხოების გამო და თურმე ჩემივე უსაფრთხოების გამო შეიძლება იქ იყოს ლეიბი ან ეგრეთ წოდებული მატრასი. რატომ არ გიშვებენ კონკრეტულად ტერიტორია? შეიძლება რაღაც დააშავო, შეიძლება შენ თავს რაღაც დაუშავო, მსგავსი აბსურდი არც მსმენია. იმიტომ რომ თქვენ ამ ნივთებს შემდეგ გამოიყენეთ რაღაც მარგინალური ქმედებებისთვის, უარცო. ნივთი არის საუბარი. ეგრეთ წოდებულ პადონებზე, რომლებზეც უბრალოდ ჩვიდობიან აქტივისტებს, სურს 4 ადამიანი 4 დღეა ყოველგვარი ყვირილი და რაღაც გაწევ გამოწევის გარშემო შვიდობიან და პროტესტებენ არალეგიტიმურ არჩევნებს და სულს რომ ბეტონზე აღარ ვიდგეთ, რაც არაჰუმანურ მოპყრობაში ტარდება პანდემიის დროს, შეიძლება გაცივდნენ ადამიანები და დამძიმდეს მათი მდგომარეობა და მაინც აგრძელებენ ისე რომ ისინი ბეტონზე უნდა იყვნენ მთელი დღე და ღამე. აი ესაა მათი მიზანი და ეს ადამიანი კიდე ყველას გეცნობათ და მინდა რომ კარგად აიღოთ ეს კადრი. აბსოლუტ აქციის ყველა მონაწილე მიცის, ვინც უბრალოდ ტელევიზორშიც უყურებს მანანიცის, აქამდე ვითომ კონსტრუქციული იყო და დღეს გამომაგდო, იმიტომ რომ ხელოვნურად შეექმნა რაღაც პატარა კრიზისი აქციაზე და მომხდარ იყო თითქოს ჩვენი დისკრედიტაცია. სამართალდამცავი ნიკუშა ფარულავას უსმენდით, ის განმარტავდა, რას მოყვა პრინციპში აი ეს დაძაბულობა შენობის უკან, პარლამენტის შენობის უკან, როგორც აქტივისტები განმარტავენ ხოლმე და ეს არ იყო მხოლოდ ეს შემთხვევა, განსაკუთრებით გამომწვევად მათ ექცევა პოლიცია, ეს არის მათი წუხილის ხშირი მიზეზი და იყო საუბარი ფიზიკურ შეურაცხყოფის ფაქტებზეც წინა დაკავების დროს სამწუხაროდ. Რაც შეეხება აქციას, ის გრძელდება თუ რამე საინტერესო
სამოქალაქო მოხდება ჩვენი მაყურებელი რასაკურველია პირველი გაიგებს. დავით, ასეთი კითხვით ვარ თქვენთან ახლა წარმოდგენილი, თუ არ შედგა აი ეს პოლიტიკური დიალოგი, მესამე რაუნდი, რომელიც ძნელა წარმოსადგენია პრინციპში, რომ ასე კომპრომისი დასრულდეს, იმიტომ რომ თქვენ ეუბნებით ხელისუფლებას, რომ ყველაფერზე მოვილაპარაკოთ გარდა ვადამდელი არჩევნების, ეს არის მოთხოვნა, რომელსაც არ ცვლითო. Ამ პოზიციაში ბოლომდე ერთიანია ოპოზიცია? Რა თქმა უნდა, დღეს ისე როგორც არასდროს ოპოზიცია ერთიანია და სურს ქვეყანა, ჩვენ ქვეყანა გამოვიდეს პოლიტიკური კრიზისიდან. Სწორედ ეს იყო მთავარი განმაპირობებელი იმისა, რომ მოლაპარაკების მაგიდას მიუსწრდნენ და ჰქონდათ კონსტრუქციული წინადადებები. Კონსტრუქციული წინადადების საპასუხოდ რა მივიღეთ ხელისუფლებისგან? Აი ხო ყველა ვაკვირდებით ამ პერიპეტიებს, მთელი საქართველო ჩართულია და უყურებს. Ყველა მოქალაქე სურს, რომ ეს კრიზისი არ გაღმავდეს, ხო? Მივიღეთ ის, რომ ოპოზიციურ ლიდერებზე განაახლეს საქმეები და ეს ხო კარგად ხდებით, რომ არ უწყობს ხელს და არ აახლოვებს პოზიციებს. Ჩვენი ამოცანაა ეხა და პასუხისგებლობაა პოლიტიკური ლიდერებისა, რომ დეესკალაციისკენ წავიდეს სიტუაცია, ხო? Და ყველა არჩევნები ხო იმას ემსახურება საბოლოო ჯამში, რომ დუღილის ტემპერატურამ ქვეყანაში დაიწიოს. Ამ არჩევნებზე პირიქით მოხდა და ჩვენ კიდევ ჩვენ ვიჩენთ მაღალ თვითშეგნებას, კარგად ვაცნობიერებთ იმას, თუ რა მდგომარეობაშია ჩვენი ქვეყანა სხვადასხვა სფეროებში და გვინდა დეესკალაციისკენ წავიდეს პროცესი და ხელისუფლება ამას არანაირად არ უწყობს ხელს. Აი დააკვირდეთ, აი კარგად დააკვირდეთ და გამოდიდებით. ხო, მაგრამ ეს პროცესები, მაგრამ დღეს გაუქმდა, გადაიდო, ხომ თარიღი უცნობია როდისთვის? Ანუ ეს არ გაფიქრებინებთ, რომ შესაძლოა მათ რაიმე კომპრომისული ვარიანტი შემოთავაზება სურდეთ? გადადება ჩანიშნო იყო აბსოლუტურად დესტრუქციული ნაბიჯი, გადადება იყო კეთილგონიერი და სწორი ნაბიჯი. ასევე კეთილგონიერი და სწორი ნაბიჯი იქნება ხელისუფლების მხრიდან, რომ მოიტანოს რეალური წინადადები, რომელიც დეესკალაციისკენ წაიყვანს პროცესს და არავის არ აქვს დღეს ის განცდა, რომ არავის არ აუტეხია გამარჯვების ყიჟინა და არავის არ უთქვამს, რომ კრემლმა უკან დაიხია და არავის არ აღუმართავს გამარჯვების დროშები. ხო ნახეთ, ჩვენ ყველა კეთილგონიერ ნაბიჯს, რომელიც გადადგმული იქნება ხელისუფლების მხრიდან, ადეკვატურად შევაფასებთ, როგორც ჩვენ ასევე საზოგადოებად. Უბრალოდ ეს ხელისუფლებამ უნდა გააცნობიეროს, რომ ყველაფერზე პასუხისგებლები დღეს რაც ხდება ქვეყანაში არიან ისინი და მათ ჩვენზე უფრო მეტად და ათჯერ უფრო მეტად უნდა იყვნენ ისინი მოწადინებული იმისა, რომ ერთპარტიული არ იყოს ეს პარლამენტი? Არა მხოლოდ ერთპარტიული პარლამენტი, არა რა თქმა უნდა უბედურება, მაგრამ მეორე არის რაც ხდება დღეს ქვეყანაში, რაც ხდება დღეს ჩვენი ქვეყნის ქუჩებში, დედაქალაქში იქნება ეს თუ რეგიონალურ ცენტრებში. ამ პროცესში, აი ესეთ პროცესში, ამ პანდემიის დროს, ხო, ვერ ხდება და ვერ მოხერხდება იმ ამოცანების გადაჭრა, რა ამოცანებიც ჩვენ ქვეყნის წინაშე დგას. Თუ არ იქნება ეროვნული თანხმობა საკითხებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, ეს ქვეყანა ვერ დაძლევს იმ გამოწვევებს, ვერ უპასუხებს ადეკვატურად, რაც დღეს ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას, თითოეული ოჯახის წინაშე დგას, თითოეული მოქალაქის წინაშე დგას. ეს უნდა გაცნობიეროს ხელისუფლებამ. კი ბატონო, ხელისუფლებამ ვთქვათ და მიიღო გადაწყვეტილება, რომ არ უღირს მას ვადამდელ არჩევნებად დათმობები, ანუ არ სურს ამ დათმობების ასეთი მაღალი თამასით მისთვის შეთანხმება. ამ შემთხვევაში რა ხდება, დავით? Რა არის ოფო მაღალი თამასა? მისთვის მაღალი თამასა, რომ არ იყოს ვადამდელი არჩევნები, სავარაუდოდ დიდი ალბათობით ისინი ამ დრომდე ამ დათმობაზე წავიდოდნენ. ჩვენი წყაროს ინფორმაციით ერთადერთი მობა, რაზეც ხელისუფლება ამ ეტაპზეში და მოლაპარაკების შედეგად მოდის, არის პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება და ჩანიშნა ამ პროცესების ერთგვარი სიგნალი იყო, რომ ეს თამასა უფრო იწევდა მაღლა პოლიტიკურ ზონას, იძენდა, როცა 4 პოლიტიკურ ლიდერსა და უბრალოდ 3 პოლიტიკურ ლიდერსა და ერთ ტელევიზიის დირექტორზე იყო საუბარი, მაგრამ დღეს, ნუ, ჩაიხსნა ეს საქმეები. მაინც ეს ერთადერთია, რასაც ამ დრომდე ხელისუფლება თმობდა, რომ იყოს ვადამდელი არჩევნები, მისთვის მარტივად დასათმობი დათმობდა აქამდე, ხომ? მაღალია თამასა მისთვის. Სოფო, ყველა საპარლამენტო დემოკრატიაში აბსოლუტურად სიტუაციის განსამუხტავად და პოლიტიკური ჩეხიდან გამოსასვლელად საპარლამენტო მოწყობის ქვეყნაში არის ვადამდელი არჩევნები. აქ ეხა ჩვენთვის შეიძლება იყოს ეს გასაკვირი, თუმცა ჩვენს გვაქვს ამის ტრადიცია, როდესაც 2008 წელს ჩაინიშნა ვადამდელი არჩევნები. ხო გახსოვთ თქვენ საპრეზიდენტო არჩევნები ვადამდელი, რომელმაც სიტუაცია განმოხტა? მიხელ სააკაშვილმა შეახსენა საზოგადოებას, ხო? ყველა დემოკრატიაში აბსოლუტურად სიტუაციიდან, პოლიტიკური სიტუაციიდან გამოსავალი არის ეს. წინააღმდეგ შემთხვევაში რას გვთავაზობს სხვას ხელისუფლება? რა შემოთავაზება აქვს? ეს არის ოპოზიციის შეთავაზება, რომ პოლიტიკურ ვითარებას განმუხტოს ვადამდელი არჩევნები. რას გვთავაზობს ხელისუფლება? გვთავაზობს ეროვნული ერთიანობის რაიმე აქტს და დოკუმენტს, რომლის გარშემო შეიძლება ჩვენს ყველა გავერთიანდეთ და სხვა მიზანს გვისახავს? Არა, ისინი შემოდიან, აი ძალიან უხერხული ამის თქმა, მაგრამ რაღაც ვაჭრობაში არ არის ეს საოჭრო, ჩვენი სამშობლოა და ჩვენი ქვეყანაა მხარე და ამოსავალი წერტილი ჩვენთვის, ხო?
ჩვენ თუ არ ვისაუბრეთ უფრო აღმატებულზე, ვიდრეა პირობითად რაღაცა სკამები, რაღაცა თანამდებობები და ასე შემდეგ, ესე არ გამოვა ეროვნული ერთობა და კიდევ ერთხელ მეორებთ, თუ ეს არ მოხდა, ვერ გადაიჭრება ის დიდი გამოწვევები, რომელიც ჩვენ ქვეყნის წინაშე და ცუდად დამთავრდება ხელისუფლებისთვის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, და არ ჩვენი ქვეყნისთვის არ იქნება კარგად. ეს ძალიან არ გსურს ჩვენ. ეს ხელისუფლება უნდა კარგად გაცნობიეროს და არავითარი უკან დახევა ამაში არ არის. Ჩვეულებრივი კრიზისის განსამუხტავი ნაბიჯი, ისევე როგორც სოციალური კრიზისის განსამუხტავი ნაბიჯი არის პირობითად ერთჯერადი ჩარევები, ინექციები, დახმარება ბიზნესის ამა თუ იმ სექტორისათვის, ესია პოლიტიკური პროცესის განსამუხტად. Კარგი ბატონო, ხელისუფლება ამბობს, რომ ეს არ არის მარი მათთვის წითელი ხაზი. ისინი რას გთავაზობენ, რომ რა განმუხტავს პოლიტიკურ ვითარებას? Მოусმინოთ მათ. Ნახოთ, მაგრამ ისინი ხო მათ ხო აქამდე არაფერი არ შემოუთავაზებიათ გარდა სასამართლო დევნის განახლებისა. Რაიმე სხვა თქვენ გაიგეთ, რომ აი ამ პოლიტიკური კრიზისის განსამუხტავად მათ აქვთ რაიმე სხვა რეცეპტი, სხვა რაიმე ნაბიჯი? ჩვენი პოზიცია პირობითად მიუღებელია ხო მათთვის? აი მათ რა აქვთ, რომ რა განმუხტავს ამ სიტუაციას და ჩვენ თქვენ ამორჩეველმა ჩვენო მეგობრებმა ფასილიტატორებმა შეაფასონ, ვინ უფრო ადეკვატურია, როდესაც სიტუაციიდან გამოსავალს თავს. კი ბატონო, დიდი მადლობა. დავით კირკიტაძეს უსმენდით.